ქუთაისის მერის მოადგილე ნინო თვალთვაძე მადლიერების სახლში იმყოფებოდა და ბენეფიციარებთან ერთად მონაწილეობა ნაძვის ხის სათამაშოების დამზადებაში მიიღო. 31 დეკემბერს მადლიერების სახლში ნებისმიერ მოქალაქეს ექნება შესაძლებლობა მივიდეს და მადლიერების სახლის მიერ დაგეგმილ ღონისძიებებში ჩაერთოს, რომელიც 20 საათსა და 30 წუთზე დაიწყება. დღესვე მადლიერების სახლში ორგანიზაცია წიგნების თაობამ ტანსაცმელი მიიტანა. ყველა ბენეფიციართა სოციალურად დაუცველ ადამიანს საშუალება ექნება ადგილზე მივიდეს და ტანსაცმელი შინ წაიღოს. დავიწყეთ მზადება ახალი წლისთვის, წელს გადავწყვიტეთ განსხვავებულად შევხვდეთ ახალ წელს და შევხვდეთ მადლიერების სახლში ბენეფიციარებთან ერთად, იმ ადამიანებთან ერთად, ვისაც არ აქვს შესაძლებლობა ახალ წელს გაატარონ საკუთარი ოჯახის წევრებთან ერთად. ამიტომ დიდი სურვილი გვაქვს, რომ მათ ეს განსხვავებული და განსხვავებული კრევა ჩუქოთ. ყველას, ვისაც სურვილი ექნება შესაძლებლობა, რომ შემოგვიერთდეს, მოვიდეს და ჩვენთან ერთად აღნიშნოს ახალი წელი მადლიერების სახლში. გავაკეთეთ სოციალური აქცია სიკეთის ხუთი ბავშვები ბავშვებისთვის და უამრავმა ჩვენმა მოსწავლემ მიიღო მონაწილეობა და არამარტო ჩვენმა მოსწავლემ, არამედ ქუთაისის მასშტაბით უამრავი ადამიანი ჩაერთო ამ აქციაში. შემდეგ გადაწყვიტეთ მოსულიყავით სტუმრად და საახალწოდ რაღაც წვლილი შეგვეტანა, ჩვენი წვლილი შეგვეტანა ამ ღონისძიებაში. რა თქმა უნდა, ეს აქცია დღემდე გრძელდება და ძალაშია. ქუთაისის მასშტაბით სხვადასხვა ტერიტორიაზე დევს ეს ჩვენი სიკეთის ხუთები და მიზანია, რომ უამრავი ბევრი ბავშვი იყოს ბედნიერი და ბევრ ბავშვს ჰქონდეს ბედნიერი ახალი წელი. 31 დეკემბრისთვის ვემზადებით უკვე, დაგეგმილი გვაქვს ძალიან ლამაზი კონცერტი. ჩვენი ოჯახის წევრებს უწოდებ ამ შემთხვევაში ჩვენს ბენეფიციარებს მათი მონაწილეობით და ჩემი და ჩვენი სურვილი იქნება ყველასათვის, ჩვენი სახლის კარი ღია არის, ყველასთვის რაც სურს გაგვილამაზოს აქაურობა, დაეხმაროს რაიმე სახით ჩვენ ბენეფიციარებს, ატარებს საჩუქრებით, თუნდაც ჩვენს კონცერტში მიიღონ მონაწილეობა, ყველას ვეპატიჟებით მთელი სულით და გულით.